საზოგადოების მხარდაჭერა მოვიპოვოთ შეთანხმება რატაკი კონსულტაციების შედეგად იმ რამდენიმე პოლიტიკური ძალისგან ვინც აპირებს არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს ერთ-ერთთან ქალბატონის სალომეს პარტიასთან მიღწეულია პრაქტიკულად სრული შეთანხმება სამწუხაროდ სხვა ძალებთან ვერ მოხერხდა შედეგის მიღწევა ისეთი როგორც ბატონ სოზარს ჰქონდა ჩაფიქრებული და ამიტომ მინდა ვთქვა რომ კონსულტაციები დასრულებულია გუშინაც ნათელი იყო მთლიანობაში პოზიცია მას შემდეგ რაც უკვე საბოლოოდ ყველა შეხვედრა დავამთავროთ უბრალოდ ბუნებრივია რომ ეს პოზიცია საჯარო არ გაგვიხდია სანამ შიგნით არ ირაკლი არ ჩამოვიდოდა და შიგნით ერთმანეთს არ დაველაპარაკებოდით დღეს თილასაც ველაპარაკელევანს მან იცის რა განცხადებას ვაკეთებდით